287 და overload-ი არის რაღაცა. At the next stop sign. გაიმარჯობათ, დღეს მივიღე ვატოს სიურპრიზი ჩემი ძმის. ძალიან გახარებული ვარ. გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ხართ? გიბრუნდებით ახალი ვლოგით. როგორც შემჩნიეთ, ჩემი ოთახიდან ვიღებ ამ ვლოგს და დღეს ცოტა სხვანაირი ვლოგი იქნება. ამიტომაც დარწმუნდით, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გადააზიაროთ მეგობრებთან. და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მადლობა, გუშინ დავდე ვლოგი. ეს ვიდეო რო დაიდება ცოტა რამოდენიმე კვირს დადებული იქნება, მაგრამ არა უშავს, მაინც ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც ნახა გუშინდელი ვლოგი და თუ არ გინახიათ, აუცილებლად ნახეთ. და აი, რავი, აი ძალიან დიდი მადლობა, 71 ნახვა ავიღეთ, თუ ხედავთ. ძალიან, ძალიან გახარებული ვარ. მადლობა ყველას, ვინც გვერდში მიდგახართ. და იმედია, გიხარიათ ესეთ ვლოგებს რო ვდებ და რო ვდებ და ვაედიტებ თქვენთვის. მოდით ეხლა გეტყვით დღეს რასაც ვაკეთებთ. ვგზავნი მე ამანათებს დღეს საქართველოში, ერთი ბებოს ვუგზავნი, ერთ ჩემ ძმაკაცს ვუგზავნი, ჩემ იგივე ძმად ვთვლი, თემო ქვია და მოკლედ მანქანაში უკვე მიდევს თემოს ამანათი, რაც უნდა გავგზავნო საქართველოში. ეს კიდევ აი მეორე ამანათი აქ ამასაც ვგზავნი. და ეხა თავზე გავიკეთებ, მოდი ამ GoPro-ს მოვკეტავ და გიბრუნდებით მანქანაში რო ჩავჯდები და დავაწვეთ გზას ერთი 40 წუთის სავალი კი გვაქვს. კიდევ ერთხელ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დაგიბრუნდებით მალე. ესეც ჩვენი ორი ამანათი მეგობრებო. დავწუნდე რომ ყველაფერი გვაქვს, ესეც არის მისამართები და დავაწვეთ ეხა გზას. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით მანქანაში. როგორც ხედავთ. წავედით ეხა, დავაწვეთ გზას, საითკენაც მივდივართ. ხო და ეს აპლიკაციაც პრობლემებს მაძლევს, მე ძალიან არ მომწონს. და 35 წუთი გვაქვს მოკლედ გასავლელი. Starting route to 615 Hartle Street. და Head east on Sunnyside Terrace, then take the first left onto North Adamsville Road. მოკლედ არ ვიცი რა იმედია, ეხლა ყველაფერს კარგად ხედავთ. North Adamsville Road. იმიტომ რომ აპლიკაციას რასაც ვნახულობ ხოლმე. მე პოლიცია სად ადგას იმალება, ელოდება ვიღაცა დაიჭიროს. Turn right onto US Highway 22. მაიმუნები არიან. არ წავიდეთ ჩქარა, ეხა ამის თავი არა მაქვს. 25 და 25-ით ვიაროთ. ელოდება რომ ვიღაცამ გამოიაროს და დაიჭიროს სიჩქარესთვის. დაერხევათ. At the next stop sign, turn right. და ეგრე დგანან ხოლმე. ელოდებიან რა. ეხა მოვკეტავ. ტრასაზე გავდივარ ეხა აგერ 22. ეს ამ ტრასას ქვია 22 თვითონ და იქ რომ მივუახლოვდები, At the stop sign, turn right დაგიბრუნდებით რა. onto US Highway 22. მეგობრებო, აი ეხა აი ტრასაზე გამოვედი 287 და overload-ი არის რაღაცა. რავი რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ რავი, ალბათ მიდიან რომ რაღაცა ძალიან მძიმე ტვირთი აიღონ და წაიღონ სადმე. აი ესეთები მაგრად მიყვარს და ჩემი ოცნებაც არის, რომ ერთი დღე აი ესეთი რაღაცა გავაკეთო რა, ძალიან ძერსკობაა. რავი, ეხა საცობია და მაგიტო არიან გაჩერებულები თუ რა ხდება, არ ვიცი. აი ეხა კიდე მოვკეტავ, როგორც ხედავთ, საცობში ვართ, მოხვედრილი და მოხვდით საცობში. რომ მივალთ, დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, მე მივედით რა მისაა რა, რაღა დარჩა 4 წუთი. აი ესაა ამერიკა რა და ესეთი დასახლებებია ყველგან. როგორც ხედავ, აქ ეგ რაღაცას ან ამას დაანგრევენ ალბათ და მერე ააშენებენ უკეთეს თუ რას აქ რა ხდება, არ ვიცი. ან ნორმალური შენობაა რა, ძველებურია რაღაც. ძალიან ცოტა დაგვრჩა და მივალთ ჩვენს ადგილას. In half a mile, take a slight right turn onto Furman Avenue Extension. ეხლა ცოტა გრძელი გამოვა ეს ვლოგი, მაგრამ ეგ არაფერი, ხანდახან ესეთი ვლოგებიც დაიდება ხოლმე, იმედია მოგეწონებათ. კიდევ გაგახსენებთ, რომ დაალაიკოთ ვიდეო აუცილებლად, გამოიწეროთ არხი. ეხლა რომ მივალ იქ შიგნით, რავი, ვცდი, რომ გადავიღო, თუ იტყვიან კი შეიძლებაო, გადავიღებ, თუ არა და სამწუხაროდ შიგნით ვერ გადავიღებ, მაგრამ რა ვიცი, ვნახოთ. To take a slight right turn onto Furman Avenue Extension. აქ იწმინდავენ გზებს. ე დადიან ესეც, ესენიც წმინდავენ. ფუ. მტვერიც შემოაქვთ მაგნაირი მეებს. მანქანებს. ამტვერებენ ყველაფერს. Take a slight right turn. ხა, აქ უნდა ჩავუხვიოთ. აი ესეთი, აქაც ყოფილა დაჟე კიდევ ავა. ძალიან ის არის, რა ქვია, უცნაური გზები არის. Stop sign. Turn right onto Journey Mill Road. 50 შტატიდან მოკლედ, აი ყველაზე როგორც გავიგე და როგორც ვიცი, ყველაზე აი საშინელი გზები არის ნიუ-ჯერსიში. რის მხრივ და თუ გაინტერესებთ იმ მხრივ, რომ აი Mile, turn left onto Hartle Street. ძალიან მიხვეული, მოხვეული გზები არის რა და ძალიან რაღაცნაირი ისინია. აი თქვენც რო უყურებთ ამ ვლოგს აჩქარებულს, აი მიხვდებით რა, რასაც ვგულისხმობ. ათასნაირი მისახვევი, მოსახვევია და უცნაურია უბრალოდ რა, თორე გზებს კიდევ არა უშავს. და იქ რაღაცა ტრასაზეც დასაწყისში ხდებოდა რაღაცეები. საცობი იყო. აი მოვედით კაკრას, ქართველები არიან მოკლედ რა და ნუ ვნახოთ რას იტყვიან. ქართული დროშა უნდა ეხატოს, როგორც ვიცი მე, საწყობისავითაა პატარა და In a quarter mile, the გარაჟი. destination is on your left. აი ეგ იქნება ეხა სადღაც. აი მოკლედ ეხა შიგნით მაინც არ გადავიღებ, რავი რა იქნება, როგორ იქნება. თან უნდა ვუთხრა ისინი ესენი მისამართები, პირადული რაღაცეები უნდა ვუთხრა და მაინც ხო ხვდებით რა, ეხა შეხედვით შეიძლება შეიხედოთ თუ ღია თუ არის გარაჟის კარები, შეგახედებთ და აი გამოდის, აი ექაა სადღაც მე მგონი, აი ის საიდაც ის რო გამოდის, იქაა, იქ უნდა მივიდეთ. The destination is on your left. ეს სად მიდის? იქ უკან მიდის მე მგონი. Arrived. თუ რა შვება, ჰა. აი ექაა მოკლედ რა. მე მგონი ეს არის თუ იქითაა. აქ თუ არ არის, შეიძლება აი ეგეთ იყოს. ქართული დროშა ახატია, როგორც მახსოვს რა. 600, აი ეს იქნება 601, 618-დან. ჩვენ გვინდა 615. და ხვალევე აგზავნიან ამ ამანათებს. აი ეს არის წესით. ეგ ეს საქართველოს დროშა, აი ეგ არის რა. მე აი ექვე მივაჩერებ. მგონი არ იქნება პრობლემა და ეხლა აქ დავამთავრებ ამ ვლოგს. სხვებიც არიან მე მგონი. და რო გამოვალ დაგიბრუნდებით.. აუცილებლად. One eternity later. გამარჯობათ, დღეს მივიღე ვატოს სიურპრიზი ჩემი ძმის. ძალიან გახარებული ვარ. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქით და გამოიწერეთ ზარიხ ზელაკი. აუ, ეხლა გავაკეთებ პატარა unboxing-ს. ძალიან გახარებული ვარ. ეს პედლები. ატესტოს ვერ მოვასწრებ, იმიტომ რაღაც პროგრამებია ჩასაწერი. რა ვიცი. და დავაერთ, ეს აქ უნდა იყოს, ეს არის ჩემი სეტაპი, აი ვინც არ იცით. აი ესეთი სეტაპი მაქვს. სკამი. ეს თვითონ საჭეც. ეს ცალი ხელით ესე. აი ესეთი საჭეა. ძალიან გახარებული ვარ. დიდ მადლობას ვუხდი ვატოს. რავი, ძალიან გახარებული ვარ. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით. ბოდიში კიდევ ერთხელ რომ შიგნით ვერ გადავიღე, რა ხდებოდა. მაგრამ გავაგზავნეთ ამანათები და ეხლა წავალთ სახლში. ოღონდ მისამართი უნდა ჩავწერო, იმიტომ რომ აქედან როგორ უნდა წავიდე სახლი, არ ვიცი. მაგრამ მისამართს ჩავრთავთ. Starting route to 159 North Adamsville და Road. იგივე 1.36 წუთი გვაქვს სავალი სახლამდე. Proceed to Arnold Street, then take the first right. ეს GoPro-ს აპლიკაცია კიდევ ვერ გავასწორე და აი რა ვიცი რა, მეწვალებს ძალიან. რა უნდა არ ვიცი. სახლში რომ მივალ ცდი გავაკეთო, იმიტომ რომ ეხა არ ვიცი თქვენ რას ხედავთ, როგორ ხედავთ და იმედი მაქვს რომ კარგად ჩანს ყველაფერი რა. და At the next stop sign, რა ვიცი. turn right. ძალიან მალე შემოგიერთდებით აი ესეთ ტრაილერებიდან. დავიწყებ მუშაობას. ძალიან კაი ამინდი არის, ცოტა გრილა. ნიავი არის გრილი. რა ეგ არაფერი, კაია. At the stop sign, turn right onto Journey Mill Road. ეხა რავი კიდევ მოვკეტავ და <laughs> რამე საინტერესო თუ მოხდება გზაზე ან რამე ეგეთი შემოგიერთდებით. თუ არა და უკან სახლში გნახავთ. ვიცი რაღაცა ცოტა boring ვლოგი არის ალბათ. Turn left onto Main Street. დიდად ვერაფერი გაჩვენეთ. ტარება არის მთელი ვიდეო, კაკრაზ ეგრე გამოდის რა. მაგრამ რავი, იმედია მოგწონთ, თან ათვალიერებთ იმისა New Jersey-ს. ვინც არა ხართ ნამყოფი ამერიკაში და <coughs> ჩამეხლიჩა ხმა. ვინც არა ხართ ნამყოფი ამერიკაში და გაინტერესებთ როგორია ამერიკა, აი ესაა რა. აი ესეთი დასახლებებია. აი ესეთი ცხოვრებაა. აი ახლა აქ ნახე როგორ არის ამოსული. ეს ცოტა კიდე რო იწვიმოს და ამოვა აი ამ გზას, მან რაც გამოვიარე სულ დატბორილი იქნებოდა. რაღაც ადგილები ეგრე არის, რომ იტბორება სულ მთლიანად. ზოგიერთი კიდე ძალიან ბოდიშით და პროჭულად დაყავთ მანქანები, როგორც აი ამ ტიპს ჩემ წინ. მერე რატო დამეტაკეო გეტყვიან და შენ დაგბრალდება სამწუხაროდ. რა ვიცი რა. მაინც ახლა ესე რომ ვლოგავ, კარგი არის თქვენც დაინახავთ ყველაფერს, რა ხდება, როგორ ხდება ამერიკაში. ამერიკის მძღოლებს, როგორი იდიოტები არიან ზოგიერთები. მანქანებსაც დაათვალიერებთ, რა მანქანებია ამერიკაში, რეებით დადიან, როგორ დადიან. გაერთობით იმედია ამის ყურებით. მოკლედ მოვკეტავ ეხლა მართლა. რომ მივალ დაგიბრუნდებით. ეხა გადავდივართ, გადავკვეთეთ ერთი მდინარე, აგერ ხიდი არის რა ესეთი. მივდივართ სახლისკენ. ამას ეს არის ეხა Right two lanes to take exit 127 onto Route 440 south toward Woodbridge. New Jersey-ს Parkway-ია რა, მთავარი. კარგად უნდა, რატო ყვირი არ ვიცი. წესით კარგად უნდა გესმოდეთ ჩემი ხმა. ეს ეხა ამას გავყვეთ. ეხა სადაც მივდივართ რა. ეგ როგორც ხედავთ, Staten Island-ისკენ მიდის, ნიუ-იორკისკენ ანუ რა. და ეხა ჩვენ გვინდა 240 south, ანუ In about 16 miles, take exit 13B onto Route 28 west toward Somerville. 200 კი არა და ბოდიში 440 ეხა არ შეგვეშალოს ჩვენ აქ გზა. 440 south, ანუ სამხრეთი. უნდა წავიდეთ 240 სამხრეთი, 287-ისკენ. Stay in the left two lanes. აჰა. და ეხა გავაგრძელებ კიდევ გზას და რა ვიცი. ისეთი საინტერესო მართლა არაფერი არ ხდება რა. მაგიტოა ცოტა მოსაწყენი, მაგრამ ძალიან მადლობელი ვარ და მიხარია ძალიან, ვინც უყურებს ჩემ ვლოგებს. ეხლაც უნდა გადავიდეთ აქეთ შუა ხაზში, რადგან 287 გვინდა ჩვენ. ეს. და მოვკეტავ კიდევ და გნახავთ სახლს რომ მიუახლოვდები. ხუთი ძალიან მომედონა. მომეწონა, ვაიმე, ოპა, ე რა მანქანა გაიჩითა. ძალიან მაგარი მანქანები ყავთ ამერიკაში ხალხს ზოგიერთს. და კიდევ ერთხელ მოვკეტავ, ერთი 14 წუთში სახლში ვიქნები რა. მოკლედ მოვკეტავ და რომ მივალთ დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, მოვედით ფაქტიურად. ყვითელი. რა სულ ყვითლები მხვდება მე კიდე დღეს, რა იყო? რო ამბობენ მწვანეზე იარე სულო, მე კიდე სულ ყვითლებზე დავდივარ. მოკლედ რა. ეს რა მანქანაა? კი, Hyundai ალბათ. ეს Ioniq-ია თუ რაღაცა ის წინ თეთრი როა. ის არის, რა ქვია. ელექტრო. რა საინტერესო რაღაცეები გამოაქვთ. უფ, ხმები კიდე ამხელა ნაგვისი მანქანების. ხო და აუცილებლად დაწერეთ კიდევ რანაირი ვლოგები გინდათ რომ ნახოთ. რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო, მირჩიეთ ყველაფერი, იმიტომ რომ მეც ახლა ახალი ვარ ამ ვლოგებზე რა. აქაც ცოტა ფასი ჩამოვიდა 2 და 99-ია. კიდე არა უშავს, რა იყო, აქ იყო 3 და 5, ჰა, 5 ცენტით ჩამოვიდა. აუცილებლად დაწერეთ, რჩევები მომეცით. რა ვიცი, ახლა იმედია, აი კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგად ჩანს. მაგის იმედი მაქვს, რომ კარგად ჩანს ახლა ყველაფერი. თუ არა, მაპატიეთ. ამ პრობლემას ვცდი რომ გამოვასწორო, არ ვიცი რა დაემართა ჩემ იმას. აპლიკაციას. მაგრამ ყველანაირად ვცდი, რომ ცხელა. მაღალ იმაზე მეყენია ტემპერატურაზე და ცხელ ჰაერს უბერავს რა. ახლა 5-10 წუთშიც სახლშიც ვიქნებით. ეს გზაც გააკეთეს და მიხარია რა, ადრე იყო ხოლმე აი ძალიან დანგრეული გზა იმენა. ცუდია დანგრეულ გზებზე ტარება. რა, კიდევ არა უშავს ეხა, გააკეთეს, გაარემონტეს. თუ რასაც ეძახით მაგას. კარგად მივდივართ მშვენივრად ეხა ამ გზაზე. ესეც აქ სკოლა არის, ვისაც გაინტერესებთ. ჩემი და დადიოდა ამ სკოლაში. მე არ ვიყავი ამ სკოლაში, მე ვიყავი მენვილში. მერე გავივლი იქეთაც. სხვათა შორის გუშინ არა, პირველ ვლოგში მე მგონი თუ არ ვცდები. ვიყავი იქა, თუ გუშინდელ ვლოგში. მე მგონი გუშინდელ ვლოგში ვიყავი მენვილში თან. და შეიძლება ვახსენე კიდევაც, არ მახსოვს რომ პირველად მანდ ვცხოვრობდი თქო, რომელიღაც ან პირველი ვლოგი იქნებოდა, ან ეხა ეს მეორე, რაც დავდე და ეს ვლოგი დღეს არ დაიდება არც ეხა ერთ კვირაში, ერთ ნახევარ კვირაში ეგრე სადღაც დაიდება რა. მამაჩემიც მოსულა სახლში. მოკლედ დაგემშვიდობებით. აბა ჰე, აბა ჰო. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, გადააზიარეთ მეგობრებთან და გნახავთ მომავალ ვლოგში. დიდი მადლობა მეგობრებო. ნახვამდის.